Зодис грандиозул, гатамашебам де орикуира дарчам. Пингахтеба зодис ихблиани, момхмаребели, отздаюк смайска ирквевата гамар джебулс, пина М квадратис мирцхулавас комплекс шикадаецема. Ахалисат схоребели комплекси М квадрати мирцхулавазе тпилисши, тидубис районши, мирцхулавас куча зашендеба. Комплекси гантавсебулия отздахутията самас самоцдахут квадратул метрзе, моицавс ад корпус, камцуанебул шидаезос, спортул моеданса да автосат комепс. Зодис грандиозул гатамашебам де орикуира дарчеба, отздаюкс майс чуен гавигебт, вин гахтеба зодис ихблиани момхмаребели да вин миигебс бинас М квадратис мирцхулавас комплексши, оротахиан бинис мфлобели гахтеба небисмиери момхмаребели да мат шорис исинит, винц пирвели януамде гаакета шенадзени зодис шоурумебши, ай ес билетеби мотавсебулия долураши да элодебиан меоре шанс. Гвестубрет зодис шоурумебши тбилисши, батумши, горши, марнеулса да руставши да гаткмау да аутлет зодчи, Тбилисим дебаре обскурамишвилис гамзирзе, овал хутас ларзе, ткуен миигебт ерт билетс да гекнебат шанси гахтет ჩვენი შესანიშნავი საჩუქრის მფლობელი, ასე რომ გისურვებთ წარმატებას. Დღეს ჩვენი პროექტი M კვადრატი მირცხულავაზე უნდა გაგაცნოთ. Იგი დიდუბის რაიონში, მირცხულავას ქუჩაზე მდებარეობს და მეტრო დიდუბის სადგურიდან სულ რაღაც 10 წუთის სავალზეა. Ჩვენი ახალი კომპლექსი M კვადრატი მირცხულავაზე 25000 კვადრატულ მეტრზეა განთავსებული, საიდანაც 6000 კვადრატულ მეტრამდე გამწვანებას დაეთმობა. ტერიტორიაზე მოხვედრა როგორც წერეთლის გამზირიდან, ასევე სანაპიროს მხრიდან არის შესაძლებელი. Ეზოში მოეწყობა საბავშვო სივრცე, სპორტული მოედანი, ღია და დახურული ავტოსადგომები. Гатамашебаши монацилеоба შეუძლია зодис Тбилисис, Батумис, Горис, Марнеулис, Руставис და аутлет зодис момхмареблебс, რომლებსაც ყოველ 500 ლარიან შენაძენზე გადაეცემა ერთი ბილეთი. Зоди მუდმივად ანებივრებს მომხმარებლებს ფასდაკლებებით და განსაკუთრებული შეთავაზებებით. Зодис შოურუმები გათამაშებამდე ყოველდღიურად გელით განსაკუთრებული შეთავაზებებით. Ამ უქმეებზე ინტერიერის და ექსტერიერის კარის, კერამიკული ფილების და აბაზანის აქსესუარების სრულ ასორტიმენტზე იმოქმედებს 15%-იანი ფასდაკლება. Майси ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის, იმიტომ რომ გვაქვს გათამაშების კულმინაცია და როგორც დაუპირდით ჩვენს მომხმარებლებს, ამთვის გამობაში გვექნება ძალიან ბევრი საინტერესო წინადადება მათთვის. Ამ უქმეებზე 14 და 15 მაისს ჩვენს ყველა შოურუმში წარმოდგენილი იქნება 15%-იანი ფასდაკლება ინტერიერსა და ექსტერიერის კარის, კერამიკული ფილებისა და აბაზანის აქსესუარების სრულ ასორტიმენტზე. Амасан ერთად, ყველა სარემონტო მასალაზე, რომელიც წარმოდგენილია ჩვენს შოურუმებში, მათგან შერჩეულ კოლექციებზე გვექნება წარმოდგენილი სპეციალური ფასები. Амитом, ყველა ვინც ახლა რემონტს აკეთებს, საუცილებლად უნდა გვესტუმროს და არ გაუშვას შანსი ხელიდან გახდეს ზოდის გათამაშების მონაწილე. Ოროთახიანი ბინის მოგების შანსი აქვს ყველას, ვინც საქართველოს მასშტაბით ზოდის შოურუმებში 500 ლარიან შენაძენს გააკეთებს. Грандиозული გათამაშება 26 მაისამდე გრძელდება.